მოგესალმებით, რონდელის ფონდში ვიწყებთ ახალ პროექტს, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასია, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან სასარგებლო ფიქრობ ჩვენი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის. Rondelis Msoplio Radari, ასეთი იქნება ჩვენი ყოველკვირეული მსოფლიო მიმოხილვის სახელწოდება. Ამ რუბრიკით ჩვენ შემოგთავაზებთ ყველაზე ცხელ ამბებს მსოფლიოში, ჩვენ ანალიზ, ასევე წარმოგიდგენთ ყველაზე მთავარ და მნიშვნელოვან ასპექტებს იმ პროცესების, რომელიც ხდება კვირის განმავლობაში მსოფლიოს მასშტაბით. მასაზე დავიწყოთ. Ეს მოგზაურობა იქნება დღეს ევროპიდან აზიის მიმართულებით, დავიწყოთ ევროპაში მიმდინარე პროცესებით. გასულ კვირას პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ავსტრიის კანცლერმა მიიღო გადაწყვეტილება სებასტიან კურცმა თანამდებობიდან გადადგომის შესახებ. შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც პროკურატურამ დაიწყო მისი ოფისის და მისი, ასე ვთქვათ, თანამშრომლების და მისი აპარატის თანამშრომლების ოფისების შხრეკა. სკანდალი უკავშირდება გასულ წლებში კორუფციას, მოქთამვას და კვლევების შედეგების, ასე ვთქვათ, შელამაზებას მის სასარგებლოდ. თავად კურცი არ აპირებდა გადადგომას, მაგრამ საბოლოო ჯამში მან მიიღო ეს გადაწყვეტილება. ის რჩება ავსტრიის სახალხო პარტიის თავმჯდომარედ, მაგრამ უკვე დაამტკიცეს აწ უკვე ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ალექსანდერ შოლენბერგი კანცლერად. Არის მოსაზრება, ბევრი განიხილავს მას, როგორც სებასტიან კურცის ხაზის გამგრძელებელს და ასევე არის, რომ ჩრდილიდან მართავს ვითარებას და სიტუაცია სებასტიან კურცი, თუმცა თავად კურცმა უარყო ეს და მან აღნიშნა, რომ არავითარ ჩრდილოვან მართველობას და არავითარ არაფორმალურ მართველობას ის არ აპირებს და ალექსანდერ შოლენბერგი შეუდგება თავის, უკვე შეუდგა თავის საქმიანობას მას საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე, შეცვლის ავსტრიის ყოფილი ელჩი საფრანგეთში. ავსტრიიდან გადავინაცვლოთ იქვე მეზობელ ჩეხეთში. ძალიან საინტერესო განვითარდა პროცესები, სკანდალური პანდორას ყუთის გახსნამ ერთ-ერთი ყველაზე მეტად ვინც დააზიანა, შეიძლება ითქვას. ეს არის ჩეხეთის პრემიერ-მინისტრი ანჯეი ბაბიში, რომელსაც რომელთან დაკავშირებითაც სააშკარაოზე გამოსულმა სკანდალურმა ინფორმაციებმა მას ძალიან დიდი ზიანი მიაყენა. Არჩევნების შედეგებიც ნათლად მეტყველებს ამაზე. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მისმა მართველმა ძალამ, ანოს სახელწოდებით, წააგო მემარჯვენე ცენტრისტულ კოალიციასთან. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სულ ცირედით უგებს, 27.8% აქვს ამ მემარჯვენე ცენტრისტულ კოალიციას და ბაბიშის პარტიას აქვს 27.1%. ასევე მესამე ადგილზე გავიდა მემარცხენე ცენტრისტული კოალიცია, იქაც სამპარტიული შემადგენლობა. ყველაზე მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის ფონზე არის ის, რომ კომუნისტები ძალიან დიდი ხნის შემდეგ პირველად ვერ მოხდნენ პარლამენტის შემადგენლობაში, მათ ვერ გადალახეს 5%-იანი ბარიერი, ისევე როგორც სოციალისტებმა. მათ იმედად იყო სწორედ ანჯეი ბაბიში, 200-კაციან პარლამენტში, 200-მანდატიან პარლამენტში. ახლა რომ დააგროვოს ანჯეი ბაბიშმა, რომელსაც შესაძლოა პრეზიდენტმა მილოშ ზემანმა მაინც მიმართოს მთავრობის ჩამოყალიბების შეთავაზები და თხოვნით, მას არ ეყოფა ხმები იმისათვის, რომ 100-ზე მეტი მანდატი მოიპოვოს. სამაგიეროდ მემარცხენე ცენტრისტული და მემარჯვენე ცენტრისტული კოალიციის გაერთიანებით თავისუფლად შესაძლებელი იქნება 100-მანდატიანი ბარიერის გადალახვა. ერთობლიობაში 112 მანდატი დაუგროვდებათ, რაც გულისხმობს იმას, რომ
ოლიგარქიული მართველი ერთ ევროპულ ევროკავშირის და ნატოს წევრ სახელმწიფოში ვეღარ იქნება ქვეყნის სათავეში ძალიან მაღალი ალბათობით ბაბიშის ასე ვთქვათ მართველობის ეპოქა და ხანა სრულდება თავად მილოშ ზემანი საავადმყოფოში არის გადაყვანილი რეანიმაციაში ასე რომ ეს საინტერესოდ განვითარდება ჩეხეთში პროცესები რასაც აუცილებლად უნდა ვადევნოთ ვალყური ისევე როგორც ძალიან საინტერესოდ ვითარდება პროცესები პოლონეთში ღრმავდება უნდა ითქვას ნაპრალი პოლონეთსა და ევროკავშირ შორის პოლონეთმა ცოტა ხნის წინ განაცხადა რომ ევროკავშირის მართლმსაჯულების მნიშვნელოვანი ელემენტები ეწინააღმდეგება პოლონეთის კონსტიტუციას იცით რომ წლებია უკვე ეს ესე ვთქვათ დაპირისპირება მართლ პოლონეთის მართლ ძალასა და ევროკავშირ შორის უთანხმოება გრძელდება და სულ უფრო მეტად ღრმავდება რამაც გამოიწვია ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალი რო თუ შეიძლება ასე ითქვას საგანგაშო სიგნალი გაჩნდა ინფორმაციები იმის თაობაზე რომ ბრექსიტის შემდეგ შეიძლება მეორე იყოს უკვე გავხდეთ ჩვენ პოლექსიტის მონსტრი ასე ანუ პოლონეთმაც დატოვოს ევროკავშირის შემადგენლობა ოფიციალურმა ვარშავამ თავად კი უარყო ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მართლმა ძალამ აღნიშნა, რომ არაპირებს ამ თემის საერთოდ წამოწევას და პოლონეთის ევროკავშირიდან გასვლაზე მუშაობის დაწყებას და ფიქრის დაწყებასაც, თუმცა ამ ინფორმაციების გახმიანებამ ხელისუფლების მიერ, ესე ვთქვათ, მხარდაჭერილ სახელისუფლებო მედიაში გაჟღერებამ გამოიწვია მრავალათასიანი პროტესტი ყველა დიდ ქალაქში 100,000 ადამიანი გამოვიდა ქუჩაში ვარშავაში იმისათვის რომ უარი ეთქვა პოლონეთის ევროკავშირის დატოვების იდეის განხილვაზეც კი მათ შორის იყო სხვათა შორის თავად პოლონეთის პრემიერ-მინისტრის დიშვილიც რომელიც პოლიციასთან შეტაკებების დროს დაკავებულიც კი იქნა მას ხელბორკილები დაადეს ესეთი სერიოზული ბრძოლა გამართა დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის პოლონეთი განაგრძობს პრინციპულად ამ მემართულებით თავის პოზიციის შენარჩუნებას მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით ევროკავშირის მხრიდან რეაქციები ასევე საკმაოდ წვავია, ასე რომ ეს კიდევ იქნება გარკვეული ხნის მანძილზე საკმაოდ სერიოზული ესე ვთქვათ, მსჯელობის და განხილვის დისკუსიის საგანი. გერმანიის შევკრავთ ევროპულ თემას, გერმანიაში იწყება პრინციპში დაწყებულია უკვე კონსულტაციები. სოციალ-დემოკრატები განიხილავენ წვანეებთან და თავისუფალ დემოკრატებთან კოალიციის შექმნას იქ ძალიან ბევრი დეტალი იქნება შესათანხმებელი გარდა რა თქმა უნდა პორტფელების განაწილებისა, მაგრამ ძალიან მაღალი ალბათობით გვექნება შუქნიშანი კოალიცია, ანუ წითელი ფერი სოციალ-დემოკრატების, წვანეების, წვანე შესაბამისად და თავისუფალი დემოკრატების ყვითელი ფერი. გადავინაცვლოთ ახლო აღმოსავლეთში ძალიან სერიოზული პროცესები მიმდინარეობს ახლო აღმოსავლეთში. ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრი იწყებს ვიზიტს ვაშინგტონში. გერმანიის კანცლერი დამშვიდობების გამოსამშვიდობებელი ვიზიტით იმყოფებოდა ისრაელში, ჰქონდა მას შეხვედრა ნაფტალი ბენეტთან, ისრაელის პრემიერ-მინისტრთან. მთავარი ფოკუსი ამ შეხვედრების დროს, რა თქმა უნდა, როგორც ვაშინგტონში დაგეგმილ შეხვედრებზე, ისე თავად ისრაელში გამართული უმაღლეს დონის ორმხრივ სამიტზე იყო ირანის ბირთვული პროგრამა. ირანი ოფიციალური თეირანი ამბობს, რომ მას უკვე აქვს 120-დან 150 კილოგრამამდე 20%-იანი გამდიდრების ურანი. ანგელა მერკელმაც და ნაფტალი ბენეტმაც აღნიშნეს, რომ მომდევნო კვირები
იქნება განსაზღვრული და გადამწყვეტი. ისრაელის ხელისუფლება ძალიან სერიოზულად არის განწყობილი იმ შემთხვევაში, თუ ირანი შეძლებს მაინც ბირთვული იარაღის შექმნას, აუცილებლად სამხედრო დარტყმას განახორციელებს ირანის მიმართულები და კვლევაც ჩატარდა ამ თემასთან დაკავშირებით. ისრაელის მოქალაქეების 51% თვლის, რომ თუ ირანს ექნება ბირთვული იარაღი, აუცილებლად უნდა განხორციელდეს სამხედრო თავდასხმა ირანზე ისრაელის მხრიდან, რათა მათ ვერ გამოიყენონ და საბოლოო შემუშავებამდე ვერ მივიდნენ. მნიშვნელოვანი თემა ახლო აღმოსავლეთში, რა თქმა უნდა, ავღანეთის თემა ჯერ კიდევ რჩება. ავღანეთში ძალიან სერიოზული ჰუმანიტარული კრიზისია. დოჰაში ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლების და ჯერ ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლების შეხვედრა გაიმართა თალიბანთან, შემდგომ კი ევროკავშირის წარმომადგენლების, გერმანიის დელეგაცია დამოუკიდებლათაც შეხვდა მანამდე, ვიდრე ევროკავშირი შეხვდებოდა. ძირითადი თემა აქ არის ჰუმანიტარული დახმარება, იმიტომ რომ თალიბანი არ აპირებს მაგალითად ამერიკასთან მიმართებაში დაუშვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რაიმე ფორმით ჩაერთოს ისლამური სახელმწიფოს, ესე ვთქვათ, ხორასანის ფილიალის, ავღანური ფილიალის წინააღმდეგ რაიმე მოქმედებებში. თალიბანი აცხადებს, რომ მას აქვს საკმარისი ძალა, საკმარისი გამოცდილებაც, რათა ისლამური სახელმწიფო დაამარცხოს დაეში, ანუ დაამარცხოს თავად, დამოუკიდებლად ყოველგვარი გარე დახმარების გარეშე. ევროკავშირიც ასევე ჰუმანიტარულ თემებზე საუბრება. ჯერ არ არის საუბარი არც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და არც ევროკავშირის მხრიდან თალიბანის მთავრობის აღიარებაზე და აღსანიშნავია ის, რომ ძალიან მძიმე ჰუმანიტარული კრიზისი დგას უკვე ავღანეთში და ამაზე საუბრობს გაეროს გენერალური მდივანიც და ამაზე საუბრობენ ყველა სახელმწიფოს ლიდერები და წამყვანი პოლიტიკოსები და დიპლომატები. დენის საკვების, ელექტროენერგიის მოდის ზამთარი და ძალიან სერიოზული პრობლემის წინაშე დგას თავად ავღანეთი. თალიბანს ჭირდება ჰუმანიტარული დახმარება, მაგრამ არ აღიარებს საერთაშორისო ადამიანის უფლებების პრინციპებს, არ ეპუება იმ პირობებს, რომელიც მას მოუწევს, რომ შეასრულოს ქალებთან მიმართებაში, ბავშვთა უფლებებთან დაკავშირებით. ასე რომ ეს კრიზისი ჯერ კიდევ ძალიან სერიოზული და ძალიან ღრმა არის. ამასობაში ისლამური სახელმწიფო განაგრძობს ტერორისტული აქტების განხორციელებას გასულ კვირას. ამ ტერორისტული აქტის შედეგად შიიტ ავღანეთის მოქალაქეების 50-მდე მოქალაქე დაიღუპა ტერორისტული აქტის შედეგად. და ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანი ჩინეთსა და ტაივანს შორის დაპირისპირება. ოქტომბრის დასაწყისში და გასული დღეების განმავლობაში იყო ძალიან სერიოზული საჰაერო თავდაცვის საიდენტიფიკაციო ზონა, ასე ქვია, ტაივანის საჰაერო თავდაცვის, ასე ვთქვათ, სისტემას ჩინეთის თვითმფრინავებმა და ახლობით 150-მა თვითმფრინავმა რამდენიმე დღის განმავლობაში დაარღვია. ჩინეთის პრეზიდენტმა სი ძინპინმა განაცხადა, რომ აუცილებლად უნდა განხორციელდეს გაერთიანება და აუცილებლად მოხდება გაერთიანება ტაივანის დაუბრუნდება ის საბოლოო ჯამში ჩინეთს. ხოლო ტაივანის პრეზიდენტმა ცაი ინვენმა საპასუხოდ განაცხადა, რომ არასოდეს დაემორჩილება და არ დაუჩოქებს ჩინეთის ხელისუფლებას და ის კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს საკუთარ თავდაცვით საშუალებებს. ტაივანის ხელისუფლებაში დარწმუნებულები არიან, რომ რეალურად ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ უახლოესი წლების განმავლობაში ჩინეთი აუცილებლად ის მოისურვებს და გადაწყვეტს ტაივანზე თავდასხმას. აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საერთაშორისო თანამეგობრობა
მეგობრობის როლი ამერიკის შეერთებული შტატების, ევროკავშირის, ევროკავშირის ინდივიდუალური ქვეყნების და რეგიონის ქვეყნების, იმიტომ რომ აი სწორედ ამ რეგიონზე იქნება ფოკუსირებული და ტაივანზე გავა ის წითელი ხაზი და ის გადამწყვეტი ესე ვთქვათ პროცესები მან განვითარდება რა დამოკიდებულება იქნება ჩინეთსა და დემოკრატიულ თანამეგობრობას შორის დიდი მადლობა ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრამდე